ჩვენ თვალსაჩინოებისათვის აქ მოყვანილი გვაქვს რადიო 7 კვაზარის ультраისფერი და ოპტიკური საშუალო სპექტრი. ანუ იგი შედგენილი არის რადიო 7 კვაზარების საკმაოდ დიდი რაოდენობისთვის. ამასთან მათ სპექტრებში მოხსნილი არის წითელი წანაცვლების ეფექტი და სპექტრული მოყვანილი არის სპექტრული ხაზების ლაბორატორიული მნიშვნელობა. და აღებულია თითოეული ხაზის გასაშუალებული ინტენსივობა. როგორც ხედავთ, თავისი ფორმით და მახასიათებლებით იგი პრაქტიკულად არ განსხვავდება რადიო მძლავრი კვაზარებისაგან. ამ შემთხვევაში ჩვენ ტალღის სიგრძეთა უფრო დიდი დიაპაზონი გვაქვს, თუ ჩვენ ზემოთ ჰქონდა დაახლოებით 1000 ანგსტრემიდან 5800 ანგსტრემამდე სპექტრი, აქ უკვე 500-დან დაახლოებით 7000 ანგსტრემს შორის არსებული სპექტრები გვაქვს ნაჩვენები. და აქაც, როგორც წინამდებარე შემთხვევაში, დაიგვირება ძალიან მძლავრი ემისიური ხაზი ლაიმან ალფას, სადა ასევე მასთან კომბინაციაში მყოფი 4-ჯერ იონიზებული აზოტისა გარდა ამისა დაიკვირება 7-ჯერ იონიზებული ნეონისა და 5-ჯერ იონიზებული ჟანგბადის კომბინაცია, 3-ჯერ იონიზებული სილიციუმი 1400 ანგსტრემ ტალღის სიგრძეზე. ეს არის ლაბორატორიული მნიშვნელობა, თორე მისი შესაბამისი ტალღის სიგრძეები სხვადასხვა კვაზარში იქნება განსხვავებული იმის მიხედვით, თუ მოცებულ ობიექტს რა წითელი წანაცვლება გააჩნია. ასევე ნახშირ 3-ჯერ იონიზებული ნახშირბადის ხაზი, რომელიც პრაქტიკულად ყველა კვაზარში დაიგვირვება, აქვე გვაქვს აგრძელულ ხაზთა კომბინაცია 1900 ანგსტრემზე 2-ჯერ იონიზებული ნახშირბადისა და 2-ჯერ იონიზებული ოვირდის 2798 ანგსტრემზე, როგორც გვახსოვს, იონიზებული მაგნიუმის ხაზი არის. და გარდა ამისა წყალბადის პალმერის სერიის იონიზებული ემისიური ხაზები. კერძოდ მაგალითად H-alpha, რომელიც კომბინაციაში არის იონიზებულ აზოტთან, შემდეგ H-beta, რომელიც პრაქტიკულად კომბინაციაში არის 2-ჯერ იონიზებული ჟანგბადის აკრძალულ ხაზთან. ერთი სიტყვით, საკმაოდ დიდი მრავალფეროვნება გვაქვს სპექტრული ხაზებისა რადიო 7 ვარსკვლავ მსგავსი ობიექტების შემთხვევაში. აღსანიშნავია, რომ ვარსკვლავ მსგავსი ობიექტების რადიო სიმძლავრე შეიძლება რიცხობრივად გამოვხატოთ შემდეგი პარამეტრის მეშვეობით. კერძოდ, R ინდექსად ლამბდა, ტოლი არის ლოგარითმის ფუძით ფარდობისა, რომლის მრიცხველში იმყოფება 5 გიგაჰერცზე არსებული რადიონათობა, ხოლო მნიშვნელში კი ჯოსონ-კუზენ სისტემის B-ფერში არსებული ნათობა. და ობიექტი ითვლება რადიო მძლავრად, თუ RL ინდექსი 1-ზე მეტი არის. და ჩვენ აქვე მოყვანილი გვაქვს ნახაზები
სადაც ნაჩვენები არის 127 კვაზარის განაწილება სიმძლავრეების მიხედვით, რადიოსიმძლავრეთა მიხედვით. და აქ რადიომძლავრ ობიექტებს შეესაბამებად დიაგრამის დაშტრიხული ნაწილი. ხოლო რადიო 7 კვაზარებს კი დაუშტრიხავი ნაწილი. და როგორც ხედავთ, რადიო 7 ობიექტ კვაზარების რიცხვი გაცილებით დიდია. მარცხნივ მყოფ ნახაზზე X ხერძზე გადაზომილი არის რადიო სიმძლავრის პარამეტრი და რეალურ დაკვირვებულ შემთხვევებში იგი იცვლება მინუს 1.5 მიათედიდან 4-მდე. ხოლო მეორე ნახაზზე კი ჩვენ გამოსახული გვაქვს ბოლომეტრული ნათობა, ანუ ელექტრომაგნიტური გამოსხივების მთელ დიაპაზონზე ინტეგრირებული ნათობა. და ერთი ტენდენცია მკაფიოდ იკვეთება, რომ დაბალი ნათობის აქაც ტერმინი დაბალი ნათობა ფარდობითია და დაბალ ნათობად ჩავთვალოთ, თუ ბოლომეტრიული ნათობა ნაკლები არის 10^12 მზის ნათობაზე. და იკვეთება ასეთი ტენდენცია, რომ რადიო მძლავრი ობიექტები იშვიათად ხდება დაბალი ნათობის მქონე კვაზარების შემთხვევაში. ანუ დაიკვირება ტენდენცია, რომ რათუ უფრო მაღალი ნათობის კვაზარი, მით უფრო რადიო მძლავრი არის იგი. მათი საერთო ჯამში ამ ობიექტთან, ანუ რადიო მძლავრი კვაზარების გული და ჯეტები 10-დან 100-ჯერ უფრო მძლავრი არიან აქტიური გალაქტიკების სხვა ტიპებთან, მაგალითად რადიო გალაქტიკების გამოსხივებასთან შედარებით. უზარმაზარი ნათობის გამო ვარსკვლავს მსგავსი ობიექტები ხატოვნად რომ ვთქვათ ახდენენ მათი მასპინძელი გალაქტიკების გადაფარვას, დაჩრდილობას. ანუ მასპინძელი გალაქტიკა უწოდოთ მათ შემცველ, მათ ბლობელ გალაქტიკას, ასე რომ ვთქვათ. და საერთო ჯამში მაგალითად, როდესაც ვიღებთ კვაზარის ოპტიკურ გამონასახს, გავრცობილი ობიექტის ნატურად გამოვღებულობთ წერტილოვან წყაროებს. შედარებით კრთალი ვარსკვლავთ და რა თქმა უნდა ახლო მდებარე ვარსკვლავს გავსი წყაროების შემთხვევაში, ჰაბლის ტელესკოპის მეშვეობით მოხერხდა მასპინძელი გალაქტიკის სივრცული გარჩევა. თუ მხედველობაში არ მივიღებთ ერთ დეტალს, რომ გვაქვს უჩვეულოდ კაშკაშა გულები, სხვა მხრივ ისინი როგორც წესი დაიკვირვებიან, როგორც მაგალითად ჩვეულებრივი ნორმალური გალაქტიკები, აქ მოყვანილი გვაქვს სხვადასხვა კონტრასტით გადაღებული გამონასახები კვაზარისა PKS 23-59-36 და გალაქტიკა უჩვენებს გარკვეულ კუთხს, რომელიც გამოწვეული უნდა იყოს მეზობელი გალაქტიკის გრავიტაციული ურთიერთქმედების შედეგად. ანუ მათ შორის ადგილი აქვს მასების გაცვლას. და სხვათა შორის ეს მეზობელი გალაქტიკა, როგორც თანამედროვე შეფასებები უჩვენებს, დაახლოებით მაგელანის დიდი ღრუბლის
რომისა უნდა იყოს. Და აღსანიშნავია ის გარემოება, რომ იმ შემთხვევაში, სადაც მოხერხდა კვაზართა მასპინძელი გალაქტიკების სივრცულად გარჩევა, ისინი ხშირად უჩვენებენ ასეთი ტიპის დამახინჯებებს სხვა გალაქტიკათა შერწყმის ან სხვა სახის ურთიერთქმედებების შედეგად.